აბსურდისტანი წიგნის სახელი და ქვეყანა, სადაც თავად ავტორი ცხოვრობს. მასა ჯანიკაშვილის წიგნი მუსიკის და ლიტერატურის ენით გაპროტესტებული წითელი საბჭოური რეალობაა. ამიტომ ავტორმა წიგნის მთავარ პერსონაჟად მუსიკალური მიმდინარეობა როკი აქცია. 80-90-იანი წლების საქართველო და პერიოდი, როცა პირატული რადიოტალღებით დაჭერილი კომპოზიციები თავისუფლებასთან ასოცირდებოდა. მასა ჯანიკაშვილის აბსურდისტანი ბაკურ სულაკაურის გამომცემლობაში დაიბეჭდა. პრეზენტაცია კი დღეს მაგთი კლუბში შედგა, თუმცა მანამდე მწერალს ეკა ადეიშვილი შეხვდა. აბსურდისტანი ეს არის ვაცლავ ჰაველის ტერმინი, რომელიც დაარქვა პოსტსაბჭოთა სივრცეს. ვაცლავ ჰაველმა ამ სიტყვით აბსურდისტანი. მე ვფიქრე, რომ აბსურდისტანი ფართო გაგებით საბჭოთა კავშირი იყო და რა თქმა უნდა ასეთივე გაგებით საქართველოს. საბჭოთა სივრცის მეორე, გაცილებით დამცინავი და ზედმიწევნით აბსურდული სახელი ბასა ჯანიკაშვილის ახალი წიგნის წითელ ყდაზე წერია. აბსურდისტანში კი ერთი საბჭოთა მელომანის ბიოგრაფია მხოლობით რიცხვში იკითხება და მრავლობითში აღიქმება. ეს არის წიგნი ადამიანზე, რომელიც ცხოვრობს ქვეყანაში, სადაც ყველაფერი არის თავდაყირად აყენებული, ყველა ღირებულება და ყველა ფასეულობა და ცდილობს მუსიკის მეშვეობით თავი გადაერჩინოს მის სულიერი სამყარო. ამ გმირის ისტორია არის მოთხრობილი 80-იანი წლების დასაწყისიდან დღემდე და წიგნი მთავრდება აგვისტოს ომის მოვლენებით. როკი საბჭოთა მელომანებისთვის მეტი იყო ვიდრე უბრალოდ მუსიკა. პირატული რადიოტალღებით დაჭერილი კომპოზიციები კი თავისუფლებასთან ასოცირდებოდა. ამიტომ ავტორმა წიგნის მთავარ პერსონაჟად მუსიკალური მიმდინარეობა აქცია. მუსიკა არის ერთ-ერთი ფორმა პროტესტის, როგორც ლიტერატურა. და ეს საერთოდ ხელოვნება. სამწუხაროდ ამ ფორმამ დღეს თანამედროვე ახალგაზრდობაში დაკარგა შინაარსი. იყო მუსიკალური, ლიტერატურული, შემოქმედებითი პროტესტი, კიდევ იყო ფულის აბსურდული ერთეული, ჩეკი და ადგილი, სადაც ტექნიკას და ტანისამოს სამ ჩეკებით იძენდი. მაშინ ნივთებმაც კი დანიშნულება იცვალეს. ეს ჩეკების მაღაზია, სადაც იყიდებოდა საინტერესო ადიდასები. მე მახსოვს ჩხუბები, როდესაც ამ ადიდასებით ჩვენ შეიძლება ფეხბურთი გვეთამაშა მშობლებისა და ვთქვათ. პროსები ჩხუბები, რომ ვისი რეიგანის შვილი, არა ამ ადიდასებით ვეთამაშო. ანუ ფეხბურთის და ამ ადიდას თავისი ფუნქცია ჰქონდა ამ ბოტას, რომ ის იყო გასაფრანჭი. პირიქით იყო ამ შეტრიალებული. აბსურდისტანი ბაკურ სულაკაურის გამომცემლობაში დაიბეჭდა. თავიდან წიგნის გარეკანი მხატვრულად გაფორმდა. თუმცა საბოლოოდ ჩვეულებრივი საბჭოთა ფოტო საკმარისი აღმოჩნდა აშკარა ერთფეროვნების გამოსახატად. თავიდან ყდის სხვა დიზაინზეც ვფიქრობდით, მაგრამ ვიფიქრეთ, რომ რა კი ეს მაინც დოკუმენტური პროზაა, კარგი იქნებოდა, რომ შევჩერებულიყავით ამ ყდაზე, თუმცა ის პირველი ვარიანტი, რომელზეც დიდი წითელი ვარსკვლავი იყო, ესეც საინტერესოა. დასავლური სენით შეპყრობილი მელომანი წიგნში მუსიკის შემდეგ მხოლოდ მეორე ხარისხოვანი პერსონაჟია, თუმცა ის აბსურდული ქვეყნის მკვიდრია. აბსურდისტანი კი შავი თეთრზე დაწერილი მისი დოკუმენტური მიუზიკლია.